როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს ჩამოშავებული, ჩამობნელებული დღეები, ჰა? კიდე იწვიმებს. მე მგონი მეორით მოსვლა იწყება. ვინმე უნდა მოვიდეს, დე? არა, ომარიკო, არავინ არ მოდის. აღარ შემიძლია, ხასიათს მიფუჭებს ეს ამინდი რა. ამინდი თუ გახეული მაისური? კარის სახელურს რო გამოდი. დე, ჩვენ ამასწორებელმა გვითხრა, რომ როცა შავ ღრუბელს დაინახავ, ჭაკაგვიხილი იწყება და გაიქეცითო. თქვენი მასწავლებელი კიდე რა. სად გავიქცე, კაცო, ოთახებში ხო არ ვირბენ. და კიდე ის გვითხრა, რომ ჭაკაგვიხილი როცა მაგიდის ქვეშ უნდა შეძვრითო. ეგ მიწის ძვრაზეა. არაფერი რო არ იცი. დედა, მესიჯი მოვიდა, შუქი ჩაქვრებაო. რა ვაკეთოთ ახლა საღამოს? აუ, დე, როდის მოვა შუქი? დე. დედა. ანასტასია. აუ. რა მითხო, უნდა გავერთოთ, ომარიკო. აი მე დედა რაღაცა მომედო ფეხზე. რა იყო ეს? აუ, დე, ისევ თაგვი იქნება. რაიმე ომარიკო დროზე გაიქეცი შენ ოთახში და მოხურე კარები. რაიმე გავიქეცი. აუ, მაგარი დავოფითი ტიპები პროსტა.